დღეს ყავს ბლენდერში ძალიან ჩვეულებრივი, ძალიან სტანდარტული 212, არაფრით გამორჩეული და ხუნძური ნიკელებით და გაჩვენებ თუ როგორ შეიძლება სრული დაბრენდვის გარეშეც მივიღოთ აგრესიული და დახვეწილი ვიზუალი. ნიკელები მიყრილი ყველგან, სადაც კი შეიძლება კონდეს. ეს დამატებული აქვს შუაში კიდევ ნიკელები. Tetri sarkeebi, ჩვეულებრივი სტანდარტული ჭერი ლუქით. 06-ები აყენია ბამპერზე, უკანაც დიდი ნიკელი, თეთრი სპოილერი, რომელიც არაფერ შეარჯდება. ღაჟღაჟა წითელი ფარები. დანარჩენი რა? Убрало ქარხნული სტანდარტული ჩვეულებრივი 212. Როგორც გითხარით, მინიმალური ჩარევით როგორ შეიძლება შეცვალონ თლიანად ავტომობილის ვიზუალი და გახადო უფრო აგრესიული. ეხლა გადავიდეთ დეტალებზე და ვნახოთ დეტალურად. ფარებზე გადაიქრა შავი კერამიკული დამცავი, რომელსაც აქვს სამუდამო გარანტია. უკანა ფარებს გაშავდა და ძალიან აგრესიული და დახვეწილი დიზაინი მოქცა. Გადავიდეთ ცხაურაზე. Zogadat ფირისთვის არის ეს ცხაურა ძალიან რთული, ანუ რთული ფორმები აქვს, მაგრამ ჩვენმა პროფესიონალმა რაპერებმა ძალიან მარტივად გაართვეს თავი. Რაც შეეხება აი ამ დეტალს, რომელიც გვიტოვებს დიფუზორის ეგრეთ წოდებული პლასმასის შეგრძნებას. Ანუ ეს ყველაფერი გაკეთებულია შავი მატი პრემიუმ კლასის ფირით და გამოიყურება ძალიან სპორტულად. ჩვენი ნოლშესტები სრულად გავაშავეთ, იმიტომ არაფერში არის და გადავიდეთ სარკეზე. Сарке ай ძალიან ვიტია. Ეხა შევეხოთ ნიკელის დეტალებს. ნიკელის დეტალები სრულად გაშავდა შავი პრიალა ფირით. ეს სახელურები სხვადასხვა ვიდეოებში გექნებათ ნანახი. ბრენდერის დიზაინია და ძალიან ბევრი ითხოვს ზუსტად ამ დიზაინს და რა თქმა უნდა ჩვენც უკეთებთ ყველა მოხმარებელს. ეს ნიკელები არაფერში არ იჭდა და ესეც გავაშავეთ. გადავიდეთ ყველაზე მაგრამ ხარის. უკანა სპოილერი, რომელიც იყო ჩვეულებრივი თეთრი და ძალიან შორს იყო სპორტულობისგან, გავხადეთ შავი მატი და შევძინეთ უფრო სპორტული ვიზუალი. ასევე ეს ნიკელი გავაშავეთ, ჩვენი ბრენდერის ნომერი ყველაზე მეტად უხდება ავტომობილს, რომელსაც სამწუხაროდ ვერ ვტოვებთ ვანქანაზე და უნდა მოხსნათ გასვლის წინ, მაგრამ ყოველთვის ყველას ეცოდინება, რომ ეს ავტომობილი არის დაბრენდილი ბრენდერში და ჩვენი ხელწერა სულ იქნება ამ მანქანაზე. ბრენდერში კონკრეტულად აი ამ სამ ფირზე გვაქვს ფასდაკლება, ანუ ანტრაცით უელში, სატინ ბლეგოდი და უკვდავი ნამდვილი, რომელზედაც მოქმედებს 30%-იანი ფასდაკლება ნებისმიერ ავტომობილზე.